გიგი და ლექსო. გიგი და ლექსო ძმები არიან. ყველა ასე ამბობს. გიგი გონიერია, ლექსო ღონიერია. ერთხელ მამამ ძმები სათევზაოდ წაიყვანა. მამამ გიგის ანკესი მისცა და უთხრა: გიგი, ანკესი დაიჭირე და ჩუმად იყავი. შენ გონიერი ბიჭი ხარ. თევზი მალე მოვა. ლექსოსთან ერთად კარვის გაშლა დაიწყო. მამამ თქვა: აქ კარავი გავშალოთ. მოდი ლექსო, შენ მომეხმარე, შენ ღონიერი ბიჭი ხარ. გიგი ნაპირთან ჩუმად იჯდა და ხელში ანკესი ეჭირა. იჯდა და უცდიდა თევზის გამოჩენას. ლექსო მამას ეხმარებოდა. მამამ კარავი ვერ გაშალა. ლექსომ უთხრა: აი ასე უნდა, მამა. მამამ თქვა: ლექსო, შენ ღონიერი და ძალიან გონიერი ბიჭი ხარ. უცებ გიგი მიყვირა: თევზი, ძალიან დიდი თევზი. ამოსწია ანკესი გიგიმ და ნაპირზე ძალიან დიდი თევზი დავარდა. მამა გიგისთან მივიდა და უთხრა: გიგი, შენ გონიერი ბიჭი ხარ და ასევე ძალიან ღონიერი. რა დიდი თევზი დაიჭირე? ამის შემდეგ ყველა ასე ამბობს. გიგი ძალიან გონიერია და ღონიერია. ლექსო ძალიან ღონიერი და გონიერია.